მამა გიორგიმ კომუნისტური რეჟიმის დროს იტვირთა ურთულესი მისია: პილიგრიმობა, ფეხით მოსიარულეობა. იმას შემოთვალე ერთი ორჯერ, რომ ნუ დაიხარ ფეხით ეკლესიას, სამს მოქცენთა იმუშავე. ხალხა და ეკლესიას არ თუ ხარ ეს ეგი ვალიძანებს. ოცდაჩვიდმეტ ჯერ არის ქუთაისიდან თბილისში ჩასული ლოცვით. ჩემი სასტუმრო იყო ესე იგი სადაც გზაშეროიგენია რაღაცა ქვია გადმოხურულები. გადმოხურული ხო არის? აი იმას ესე დაჩაჯდომდე დამოწოდი პატარას ეგე და როცა გამავიღებდა სურათი იყო, პირველი იყო, სამი იყო, ორი იყო, იმიტომ რომ არ მეშინდა და დავდიოდი, არც ფული მქონდა და არც ვალი და დავდიოდი ისე. 2008 წლის აგვისტოს სისხლიანი დღეები მამა გიორგიმ რამოდენიმე თვით ადრე იწინასწარმეტყველა. თუ ჩვენი ერი ჩამორჩა სულიერი განვითარების ღვთით განსაზღვრულ ვადებს, ასევე თუ აფხაზები სულიერად ვერ გამოიხედავენ, გეუბნებით, ომი გარდაუვალია. რუსეთმა უნდა იომას ეგე და აქ ესე სათავეში უნდა მოხდეს 48 წლის ქართველი. ქართველი არ ვინარის, ვინ არის? მიგემუები ახლა იმას, რომ ემისესებლად გადაიჯდა სარწმუნოება, არ იწერებს ჩვენი სარწმუნოება. შვიდი ებრაელში უნდა გაიმარჯვოს. შვიდი ებრაელში. არ უნდა გაიმარჯვა 29 ებრაელში. 29 ებრაელში. საქართველოს გაერთიანებისა და აღორძინების გასაღებს ტყუილად დაეძებს ბევრი ამერიკაში და ბევრიც რუსეთში. ეს გასაღები აქვე არის საქართველოში. უფრო მეტიც, თითოეულ ქართველში. ეს აქ და ზეციურ საქართველოში წდება. ჩვენ საზეპურო ერი ვართ. საქართველო ქრისტეს ქვეყანაა და ქრისტე არ დათმობს მას. დღეს ქართველობა ახალი ძალით დაიძრა ღმრთისაკენ. იწყება დიდი გამოღვიძება. საქართველო მსოფლიო დონის სულიერი აღმოჩენების წინა პერიოდშია. გამაოგნებელი ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობის საიდუმლოებები გამჟღავნდება საქართველოში. ღმერთი მსოფლიოს დაანახვებს ქართველობის ნამდვილ სახეს და ეს მალე იქნება. საქართველო წმინდანთა სამჭედლოა. მთელი მსოფლიოს კეთილი სისტემა ელოდება ქართველთა გამოსვლას. ომის ბედი კი ცაში წყდება. ომს ჯერ ბერები იგებენ, მერე კი გამარჯვება მიწაზე ხდება. ჯერ წმინდანები ამარცხებენ ცოდვებსა და ბოროტებას, მერე კი ერიღებულობს პოლიტიკურ დამოუკიდებლობას და დაიწყებს აღორძინებას. საქართველო ყველა დაკარგულ მიწაწყალს დაიბრუნებს. დაიმახსოვრეთ ეს. საქართველო არის ესე იგი ქვეყანა. ცხოვრობს ისეთი ხალხი შეით. სადონაი იტიროს იცის, სადონაი ქეიფოს იცის, სადონაი იმღეროს იცის, სადონაი ჩხუბოს იცის. ამიტომ ვართ ესე იგი სოფლიოში ასე ვთქვათ პირველ ხალხი. როგორც ესე სიძველით. ისე ყველგანაირით დაუკვირდით რა მარტივად და სიღრმისეულად ხსნის მამა გიორგი მართლმადიდებლობას. მართლმადიდებლობა ეს არის ღმერთის მიერ დადგენილი ცხოვრების წესი. ეს არის სიცოცხლე ღმერთში. ღმერთთან ურთიერთობის ერთადერთი ჭეშმარიტი გზა. გაიხსენეთ მაკარი დიდისა და ეშმაკის დიალოგი. მართლმადიდებლობა არის სულის ისეთი მდგომარეობა, როცა ადამიანს არ შეუძლია ღმერთის გარეშე. არ შეუძლია ღმერთის დაკარგვა და ღალატი. მართლმადიდებელი გრძნობს ღმერთს. სუნთქავს ღმერთის სიყვარულით. მისთვის ღმერთი უმთავრესია. კანონები და წესები კი ის საშუალებებია, რომლებსაც მიჰყავხარ ამ მდგომარეობამდე. მართლმადიდებლობაში მთავარი სინანულია. ღმერთი ცოდვის სანაცვლოდ სინანულს ითხოვს, რადგან სინანულია ის საშუალება, რომლითაც შემცოდე ადამიანს უბრუნდება ღმერთთან ურთიერთობის მორალური უფლება. და როცა ერს არ აქვს საკმარისი სინანული,
Машин, кацт моқваре ғмерти исеу чуэн да сасикетот гуиг заунист киилс. Цухаребас. Шимшилс. Да сва да сва сахис кансац делс. Пали ацдевс чварс. Имис михадвит радзалац гаачния эрса ама адамианс. Цодва материя. Ис аркреба. Ис уар кофити. Пороти энергия. Და მისი განეიტრალება მხოლოდ ცოდვის გამოტირებით. ან ტანჯვითა და ტკივილით არის შესაძლებელი. შენ ახლა წმინდანი და წინასწარ მეწყვილე არ დაგიწყებ ჯემნას. თქვენ ყველას. შენ უნდა ეძიოს ვინ არის ე? საქართველოს ქრისტეს ქვეყანა. ამიტომ ერთს რამე ცოდვის ლაქა არ უნდა ჰქონდეს. ეს ტანჯვა და სისხლი. წუხარება და სიდუხჭირე ჩვენი განსაბანელი იყო. ჩვენ ძიმეჟამი უკვე გამოვიარეთ. წმინდა ბერებმა ერის ცოდვათა დიდი უმეტესობა უკვე გამოიტირეს. ჩვენ საკმაოდ ვიტანჯეთ. ისეთი დრო დადგება საქართველოში, არა თუ სამღვდელო დასში, არამედ ხელისუფლებაშიც წმიდანები გვეყოლება. გვეყოლება მეფე. ქრისტე ღმერთის მიერ განსაზღვრულ ჟამს. ეს ნაწინასწარმეტყველებია არაერთი წმინდანის მიერ. მეფე იქნება სვეტი მართლმადიდებლობისა, ძლიერი მმართველი. მეფე დიდი დავითის სულით. ეს არის ერეკლეს ტახტი, ერეკლე მეორე. ეს ტახტი ელოდება თავის პატრონს. პატრონი აუცილებლად მოვა. მერთთან ომი არავის მოუგია. დამარცხებით კი ისე დამარცხებულან, რომ მთელი მოდგმით აღგვილან პირისაგან მიწისა. ჩვენ ესე დამხობა არ ვიწელია. წმინდა გიორგი ისე ვიქნება ჩვენი ჯარის სათავეში. ის უკვე აქ არის. აქ არიან სხვა დიდი წმინდანებიც. და ელოდებიან იმ დღეს, როცა ღმერთი დაგვრთავს ნებას, მტერს ყველაფერზე ძალიან მწარედ ვაზღვევინოთ. და საქართველოს ესე იგი უყვარს ღმერთსა. მერტი ოდიშენ ზეველი რომელიც ესე გამოიჩენს თავის დედის ქვეყანა რომელიც არის საქართველოს ესე და ქართველ ქალებს ისას დედა ღვთისმშობელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ქრისტეს გაბრწყინებულ საქართველოს დაახვედრებს დაჭრილი მზე მალე მოიშუშებს ნაიარევს და მთელი მსოფლიო იხილავს მისი კაშკაშეს. არ შეორგულდეთ ქართველნო. მთავარი ბრძოლა მოგებულია. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით. სულ გახსოვდეთ ეს სიტყვები. უყურეთ ღმერთსა. რა უყოს მტერსა. საქართველოს ესე იგი არ განეელო ესე იგი წმინდანები. დერი სახით იქნება თუ საწმინდოების სახით იქნება ეს თუ ლეხის სახით იქნება თუ მეუბნის სახით. ეს აი თეორი ვაღანა ვიცი საქართველოს. საქართველოს ხერხემლად ისევ აღდგება რუის ურბნისის კრების დედააზრი. არა გეცრომნე ჩვენ სიწმინდით მშობელო ჩვენო კათოლიკე ეკლესიაო. არცა გაგცე ჩვენ სიქადულო ჩვენო მართლმადიდებლობაო. რომლის არცა გამცემელ ქმნილ ვართ. ვინაიდგან შემეცნებასა შენსა ღირს ქმნილ ვართ. მოწამეას ჭეშმარიტებაი. ამას იცავდა ქართველი ადამიანი და ამას ვიცავთ ჩვენ. ჩვენ უეჭველად გავიმარჯვებთ.